ძალიან ბევრი ქართველი, რომელიც თავის დროზე აქედან წავიდა, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო აღარ შეეძლოთ საკუთარ სამშობლოში ცხოვრება, დღეს ბრიტანეთში ცხოვრობენ არალეგალურად. დიდმა მათგანმა რაღაც ფორმებით მიიღო ლეგალური საცხოვრებელი და მათი მდგომარეობა უფრო უკეთესია, მაგრამ ის, ვინც იქ დღეს არალეგალად ცხოვრობს, საკმაოდ მძიმე მდგომარეობაშია, მაგრამ არავინ არაფერს იქ არ აფუჭებს. ყველა დაუღალავად დილიდან საღამომდე შრომობს და ბოლო კაპიკამდე გაგიკვირდებათ ალბათ და აქ აგზავნის თავის ოჯახებში ამ ფულს. მელორ, გადაცემის წამყვანი ვარ მე. თუ თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ ხართ გადაცემის წამყვანი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ არ ხართ. ერთ რაღაცაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ის ადამიანები ბრიტანეთში ვერაფერს ვერ აფუჭებენ, თავიანთი ალბათ პირადი მორალის გამოც, მაგრამ ასევე მათ კანონი ძალიან მკაცრად აკონტროლებს. და ძალიან რთულია ბრიტანეთში იცხოვრო არალეგალად და მოიპარო ან რაღაც გააფუჭო. ისინი დაფარულად რაღაცნაირად, მაგრამ მაინც ბევრს შრომობენ. მე მგონი, რომ კანონმა უნდა დაარეგულიროს, თუ ვინმე საქართველოში არალეგალად რამეს აფუჭებს, ეს კანონის პრეროგატივაა და კანონმა უნდა დაარეგულიროს მათი. მადლობა, კიდევ გაგისვათ მე თქვენ კითხვას, რეკლამას ვაცხადებ, რეკლამის შემდეგ უკვე გია გაფრიჭიძე, ნიკა ქავთარაძე, ლევან ხაბეიშვილი, გიგა მაქარაშვილი, გურამ